მოგესალმებით, ტრადიციულად ყოველ ოთხშაბათს საღამოს 8 საათზე ვხვდებით ერთმანეთს ამ ტალღაზე და საინტერესო თემებზე და ტრადიციულად ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. დღევანდელი დღე ცხადია ამ მხრივ გამონაკლისი არ არის და დღეს გადაცემაში სტუმრად ჩვენ არანაკლებ საინტერესო თემაზე გვექნება საუბარი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გამოხმაურებებისთვის, რომელიც მოყვება წინა გადაცემიდან. დღევანდელი გადაცემაც დარწმუნებული ვარ, რომ ამ მხრივ იქნება ძალიან რეზონანსული და გამოხმაურებადი. დღევანდელ დღეს არანაკლებ საინტერესო თემაზე შეგვახვედრა გადაცემამ, რა სიმპტომებით ვლინდება კუჭის წყლული და გასტრიტი, რომლითაც ძალიან ბევრი ადამიანი იტანჯება დღეს ჩვენს ქვეყანაში. რა უნდა ვიცოდეთ კუჭ-ნაწლავის სისტემის მწვავედ მიმდინარე დაავადებების შესახებ, მათი დიაგნოსტიკისა და მკურნალობის შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელი გადაცემის სტუმართან ერთად, რომელსაც თქვენ იცნობთ გადასარევად, თუმცა მე ძალიან დიდ მადლობას ვეტყვი მას იმისთვის, რომ დატვირთული გრაფიკის მიუხედავად, რომელიც ყველამ ვიცით, რომ მას აქვს, მოვიდა ჩვენთან გადაცემაში სტუმრად, თერაპევტი გიორგი გვილია იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. ბატონო გიორგი, მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ მობრძანდით ჩვენთან სტუმრად. მე ვიცი თქვენი გრაფიკი, ამიტომაც ძალიან მიხარია, რომ მიუხედავად ამისა ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო გიორგი, კუჭის წყულზე საუბრით დავიწყოთ. ეს არის დაავადება, რომელიც პრაქტიკულად ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს საქართველოში. მე არ ვიცი მსოფლიო სტატისტიკა, ამიტომაც პირველ რიგში რახან ეს პრობლემა ასეთი აქტუალურია და ძალიან ბევრი კითხვა, მათ შორის სოციალურ ქსელში და სხვადასხვა ფორუმებზე ისმევა ამის თაობაზე, მინდა პირველ რიგში მისი გამომწვევი მიზეზებით დავიწყო და კითხოთ გამწვევების ნაწილში ახასიათებს თუ არა კუჭის წყულ სეზონურობა. დიდი მადლობა. ცოტა დავაზუსტოთ კუჭის და თორმეტგოჯას წყლულოვანი დაავადება, იმიტომ რომ მარტო კუჭის წყლული ცოტა განსხვავებული დაავადება, რომელიც შეიძლება უამრავ რამ გამოიწვიოს სხვადასხვა ფაქტორმა, მარტო საკვებმა არა, სხვადასხვა გამღიზიანებელმაც. აი, კუჭის და თორმეტგოჯას წყლულოვანი დაავადება, განსაკუთრებით თორმეტგოჯას წყლულოვანი დაავადება, რაც არის ქრონიკული პათოლოგია, ეს კი არის საკმაოდ სერიოზული დაავადება. მისი მთავარი გამომწვევი მიზეზი უკვე ბოლო რამდენიმე 2 თუ 3 ათეულ წელიწადია ითვლება მის თავა გამომწვევი მიზეზად ბაქტერია, რომელსაც ქვია ჰელიკობაქტერ პილორი. ეს არის უმეტეს შემთხვევაში ამ წყლოვანი დაავადების გამომწვევი, თუმცა არ დაუკარგავს აქტუალურობა ძველ მიზეზებსაც, ეგრეთ წოდებულ ძველ მიზეზებსაც. ეს არის მჟავის აგრესიული ფაქტორი, სხვადასხვა მედიკამენტით ან საკვები პროდუქტებით კუჭის ლორწოვანის გაღიზიანება და დასუსტება და მეორე უკვე მჟავის ზემოქმედებით წყლოვანი დაავადების გაჩენა. ის კი არა, არსებობს ასეთი თეორიაც, როცა სტრესის დროს ჩდება წყლოვანი დაავადება. თუმცა თორმეტგოჯას წყლული მაინც 100-დან 90% შემთხვევაში ეს არის ჰელიკობაქტერთან ასოცირებული ქრონიკული დაავადება, რომელსაც რა თქმა უნდა ახასიათებს სეზონურობა, მაგრამ როგორც ყველა დაავადებამ, ამ დაავადებამაც სახე იცვალა, ასე რომ ის მკაფიო სეზონურობა, რაც 20, 30, 40 წლის წინ იყო და ვიცოდით ჩვენ, რომ ეს დაავადება მწვავდებოდა გაზაფხულზე და შემოდგომაზე, ასე აღარ არის. კუჭის და თორმეტგოჯას წყლულოვანი დაავადება მთელი წლის განმავლობაში შეიძლება იყოს, მთელი წლის განმავლობაში შეიძლება აქტიური იყოს და ასეთი გამოკვეთილი სეზონურობა აღარ გქონდეს. აი ჩვენ ეთერს გარეთ საუბრისას თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენ ბრძანებდით, რომ პრინციპში აი არ არსებობსო დაავადება, თქვათ ალბათ თქვენ ნაწილში და თქვენ სფეროში, რომლისგანაც შეიძლება განვიკურნოთ საბოლოოდ ისე, რომ მან აღარასოდეს არ შეგვახსენოს თავი. იგივე შეიძლება ითქვას წყულზეც. იგივე შეიძლება ითქვას წყლულოვან დაავადებაზე, ოღონდ თუ რაიმეს გამოგაჩენილი მწვავე წყლულია და რითაც დავიწყეთ კუჭის წყლული, თქვათ მედიკამენტურია, სტრესულია, რაიმე ხამით, აი რაღაც ქიმიური ნივთიერებებით გამოწვეული წყლულია, ეს განიკურნება, ეს მალე მართალია სიმპტომები საკმაოდ მწვავე შეიძლება ქონდეს და მძიმე, მაგრამ ეს მალე განიკურნება. რაც შეეხება უკვე ქრონიკულ წყლოვან დაავადებას, ისიც განიკურნება, წყლული შეხორცდება, ნაწიბური გაჩნდება, თვითონ წყლული შეიძლება აღარ განმეორდეს, მაგრამ ფაქტორები, რომელმაც გამოიწვია წყლული, მთელი ცხოვრება რჩება და ასეთი ადამიანს, რომელსაც თორმეტგოჯას წყლული შეუხორცდა, ფაქტიურად აღარ ექნება ის პერიოდი, როცა აღარ მიაქცევს ამ დაავადებას ყურადღებას, აღარ იქნება საჭირო დიეტა, კვების რეჟიმი, ცხოვრებისეული რეჟიმი და ასე შემდეგ, აღარ იქნება გათვალისწინებული თამბაქოს აგრესიული ფაქტორი და ასე შემდეგ. ამისთანა პაციენტები მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა იყვნენ დაკვირვების ქვეშ, თვითონ თავს უნდა მიაქციონ ყურადღება და დაავადების რეციდივის შანსი ძალიან ხშირია და ძალიან მაღალია. ბატონო გიორგი, გასტრიტზე მინდა შეგეკითხოთ. ზოგადად რა მდგომარეობა ის, რა ფორმით ვლინდება ის მწვავედ და საერთოდ რატო ჩნდება, რამდენად დიდხან შეიძლება ის გაგრძელდეს? გასტრიტი ანუ კუჭის ლორწოვანის ანთება. კუჭის ლორწოვანის ანთებასაც
ეტიოლოგიურ ფაქტორად ანუ გაუმწვევ მიზეზად ძალიან ხშირად აქვს ის ჰელიკობაქტერ პილორი, რაც ვახსენეთ, ბაქტერია, რომელიც წყულის გაუმწვევია. ანუ ამ ორ დაავადებას დაახლოებით ერთნაირი მიზეზი აქვს. თუმცა გასტრიტის შემთხვევაში იმდენად ხშირი არ არის ჰელიკობაქტერის მოქმედება, როგორც თქვა თორმეტგოჯას წყულის შემთხვევაში. გასტრიტი მულტიფაქტორული, მულტიმიზეზური დაავადება. გასტრიტი გამოიწვიოს შეიძლება სტრესმა, გასტრიტი შეიძლება გამოიწვიოს ურეჟიმო ცხოვრებამ, ძილის ნაკლებობამ, სამსახურში დატვირთვამ, ნერვიულობამ, თამბაქოს მოხმარებამ, ალკოჰოლის მოხმარებამ, სხვადასხვა სანელებლებით შეზავებული საკვების მოხმარება, ძალიან ცხიმიანი, ძალიან მწარე და ასე შემდეგ საკვების მოხმარებამ, გითხარით სტრესზე და ნერვიულობაზე უკვე ვილაპარაკეთ. კუჭის ლორწოვანის ანთება ძალიან ხშირად ვიზუალურადაც კი ენდოსკოპიურადაც, ანუ ზედაპირული გადახედვით, როცა ენდოსკოპიას აკეთებს ექიმი და დაუშვათ ბიოპსიას არ გააკეთებს, არ ნიმუშებს არ აიღებს კუჭის ლორწოვანის სხვადასხვა ნაწილიდან, შეიძლება გაგვეპაროს, ანუ ვიზუალურად ზემოდან კუჭის ლორწოვანი გარსი შეიძლება არ იყოს შეცვლილი, მაგრამ აი ბიოპტატში, ანუ აღებულ მასალაში, კარგი პათანატომიური დამუშავებით ყოველთვის ჩანს ხოლმე ანთების ელემენტები და ასეთ შემთხვევაშიც გასტრიტი თითქმის უმეტეს შემთხვევაში ქრონიკული დაავადება, ამასაც ქრონიკულად მიხედვა და ყურადღების გამახვილება სჭირდება. რაც შეეხება მწვავე გასტრიტს, თვითონ ეს ტერმინი, აი ესე სუფთად, როგორც მწვავე გასტრიტი, უმეტეს შემთხვევაში მაინც არის ქიმიური გამღიზიანებლებით გამოწვეული გასტრიტი და ჯერ კიდევ ასე გვასწავლიან, რომ ეს უმეტეს შემთხვევაში არის ან მედიკამენტებით გამოწვეული გასტრიტი, ან მჟავის ზემოქმედებით, ან ტუტის ზემოქმედებით, ან სხვადასხვა შესასუნთქი შხამქიმიკატებიდაც კი. ასეთი მწვავე გასტრიტები არსებობს, ესენი საკმაოდ მძიმე დაავადებებია, ხშირად რეანიმაციაში ხვდება პაციენტი, ხშირად ტოქსიკოლოგიაში ხვდება, მაგრამ მაინც ასეთი გასტრიტი უფრო მალე მთავრდება, ვიდრე ის ქრონიკული გასტრიტი, რომელიც ასოცირებულია იმ ზემო ჩამოთვლილ ფაქტორებთან. ბატონო გიორგი, კეთილი გასტროსკოპია, ჩვენ ვიცით, რომ ადამიანები ემოციური თვალსაზრისით ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან, ცხოვრების მანძილზე ხვდებიან ადამიანები, ვინც ეს პროცედურა რამდენჯერმე ჩაიტარა ცხოვრების განმავლობაში, ისინი აღწერენ ამ პროცედურას როგორც ძალიან მსუბუქს, თუმცა არიან ადამიანები, ვისაც პანიკურად ეშინია ამ პროცედურის. მე მახსოვს, თქვენ ადრე გადაცემაში სტუმრობისას თქვით, რომ ეს პროცედურა მაქსიმალურად უნდა კომფორტულად შევთავაზოთო პაციენტებსო. თუმცა, იცით რა მინდა ამჯერად გკითხოთ, ზოგადად რამდენად ვრცელი და ამომწურავი ინფორმაციის მომცემია ის ექიმისთვის პირველ რიგში. ენდოსკოპიური დათვალიერება ამ შემთხვევაში გასტროსკოპია ნამდვილად პირველ ადგილზეა კუჭის დაავადებების დიაგნოსტიკაში, კუჭის იმ დაავადების დიაგნოსტიკაში, რომლისთვისაც აუცილებელია მორფოლოგიური საფუძვლის განსაზღვრა. ამიტომ გასტროსკოპია არ არის პროცედურა, რომელიც უნდა სწრაფად ჩავატაროთ, დავათვალიეროთ უცბად და დავანებოთ ასე პაციენტის კვლევას თავი. მაინც მგონია, რომ თუ კარგად და დეტალურად გვინდა დავათვალიეროთ საყლაპავი, კუჭი, თორმეტგოჯა-ნაწლავი, აუცილებელია პაციენტის სედაცია. ეს არის ხანმოკლე ვენური ნარკოზი და ასეთ შემთხვევაში გასტროსკოპიის პროცედურა შეიძლება გაგრძელდეს 5, 10, 15 წუთი. პაციენტი ვერ გრძნობს, ვერაფერს, ექიმს ეძლევა საშუალება ძალიან ყურადღებით დაათვალიეროს ყველა ნაწილი და გარდა ამისა, არა მარტო დაათვალიეროს, არამედ კუჭის, თორმეტგოჯას საყლაპავის ქვედა ნაწილის ლორწოვანიდან რამდენიმე ნიმუში აიღოს. ვიმეორებ და ხაზს უსვამ, რამდენიმე ნიმუში ბიოპსიისთვის და როგორც ექიმები და განსაკუთრებით პაციენტები ძალიან ცუდად რეაგირებენ ბიოპსიაზე. ბიოპსია საშიში არ არის. ბიოპსია ნიშნავს, რომ წესების და რიგის მიხედვით ვაკეთებთ გასტროსკოპიას და ეს არ ნიშნავს, რომ მაინდა-მაინც ჩვენ სიმსივნურ პათოლოგიას ვეძებთ. ბიოპსიაში ჩანს ზუსტად ის ჰელიკობაქტერის, ბიოპსიაში ჩანს ატროფიის ელემენტები, მეტაპლაზია, ნაწლაური რიგის ეპითელიუმზე გადასვლა, სრული, არასრული, აი უამრავ ინფორმაციას იძლევა კარგად ჩატარებული ენდოსკოპია, ოღონდ კუჭის სხვადასხვა მიდამოდან აღებული ბიოპსიით. ასეთ შემთხვევაში ამ გამოკვლევას ალტერნატივა არ აქვს. აი თქვენ ბრძანეთ, რომ ეს არის კვლევაო, რომელიც პრინციპში არ გვაძლევს ალტერნატივას, არის კვლევა, რომელიც გაძლევს სრულფასოვან ინფორმაციას, თუ მით უმეტეს, როგორც თქვენ თქვით, ხანგრძლივი დროის განმავლობაში მოხდა, თქვათ, პაციენტის დათვალიერება სედაციის ფონზე. მაგრამ აქვე ჩდება კითხვა, მაშ საერთოდ გვაძლევს კი რა იმას სახის ინფორმაციას, თქვათ, მუცლის ღრუს ეკოსკოპიური კვლევა, იმიტომ რომ თითქოს ისეთი ზედაპირულია, რომ ყოველ ჯერზე მაინც ენდოსკოპიური კვლევის ჩატარების აუცილებლობა დგება. რა თქმა უნდა, ენდოსკოპიოს მეკითხებით თუ ულტრაბგერით? ულტრაბგერით კვლევას გეკითხებით ამ შემთხვევაში. ულტრაბგერითი კვლევა ამ შემთხვევაში კუჭის
ლორწოვანის დასათვალიერებლად, რა თქმა უნდა, იმ ინფორმაციის მიათეცსაც არ იძლევა, რასაც ენდოსკოპია. უბრალოდ ულტრაბგერითი კვლევით მიმდებარე ორგანოები დათვალიერდება. ულტრაბგერითი კვლევით კარგად შეიძლება კუჭის კედლის სისქის შეფასება, თუ დახელოვნებულია ექიმი. ამაში ულტრაბგერითი კვლევით კარგად შეიძლება კუჭის გარშემო ლიმფური ჯირკვლების შეფასება, გამონაჟონის და ასე შემდეგ, ანუ გართულებების შეფასება. თუმცა კუჭის მორფოლოგიურად აღწერილი დაავადებისთვის ულტრაბგერითი კვლევა არ გამოდგება. ულტრაბგერითი კვლევამ შეიძლება რაღაც მიახლოებითი წარმოდგენა კუჭის მოტორიკაზე შეგვიქმნას, ანუ რამდენად კარგად იკუმშება, რამდენად კარგად გადაედინება კუჭიდან სითხე, თორმეტგოჯაში უკან ხო არ ბრუნდება და ასე შემდეგ, მაგრამ აქაც ულტრაბგერითი კვლევა წამყვანი არ არის. აქ თუ მოტორიკაზე მიდგება საკითხი, უკვე რთული კვლევებია, მანომეტრია, მაგრამ ეს ჩვენთან არ არის და რენტგენოლოგიური გამოკვლევა რაც ყველგან არის, იძლევა წარმოდგენას, რამდენად კარგად მოძრაობს საყლაპავი კუჭი, თორმეტგოჯა და ასე შემდეგ. ანუ ერთი მეორეს არ გამორიცხავს ორივე კვლევა საჭიროების შემთხვევაში არ გამორიცხავს, უბრალოდ ულტრაბგერითი კვლევით გავამდიდრებთ გარშემო, კუჭის გარშემო ორგანოების შეფასებით ინფორმაციას კუჭის შესახებ. კეთილი, ბატონო გიორგი, რეკლამის შემდეგ უნდა დავბრუნდეთ ეთერში და გავაგრძელოთ საუბარი. პირველ რიგში აუცილებლად მექნება უკვე რეკლამის შემდეგ თქვენთან შეკითხვა ნაღლის ბუშტის ანთებაზე, რატომღაც მგონია რომ ეს ტერმინი ცოტათი უტრირებულია და ადამიანები ამას იყენებენ ნებისმიერი ისეთი სიმპტომების გამოვლენისთანავე, როგორიც არის გულისრევის შეგრძნება, შებერილობა და ასე შემდეგ. მეტეორიზმზე მექნება, რა თქმა უნდა, შეკითხვა, როგორც პრობლემაზე, რომელსაც ადამიანები ყველაზე ხშირად უჩივიან ხოლმე, რა თქმა უნდა, მექნება თქვენთან შეკითხვა ტკივილზე, მუცლის ღრუში, რომლის გარჩევა პაციენტისთვის ძალიან რთულია, ასევე კავშირზე, თქვათ, კუჭის ტკივილსა და გულის ტკივილს შორის, ასევე გვექნება საუბარი პროდუქტებზე და შეკითხვა თქვენთან, რომლებიც განსაკუთრებულად ვნებს კუჭ-ნაწლავის სისტემას და განსაკუთრებით არ უხდება, როგორიც არ უნდა იყოს ჩვენი მდგომარეობა და რა თქმა უნდა, ბოლოს უკვე რეკომენდაციებზე, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ამ რეალობაში და დღევანდელ რეალობაში ჩვენ მეტნაკლებად მაინც მოვახდინოთ პრევენცია იმ ძალიან სერიოზული დაავადებების, რომელსაც ასეთივე სერიოზული გართულებები აქვს ხოლმე. ვაგრძელებთ საუბარს, ბატონი გიორგი გვილია გახლავთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, თერაპევტი, რომელიც დღეს საუბრობს ჩვენთან ერთად თემებზე, რომელიც ძალიან აწუხებს მოსახლეობას საქართველოში, თუმცა შესაძლოა ეს მსოფლიოშიც ასია. ეს არის კუჭ-ნაწლავის პრობლემები. პირველ რიგში ჩვენ დავიწყეთ საუბარი კუჭის და თორმეტგოჯა ნაწლავის წყლულით, როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა და ვრცლად მოყვა ამ დაავადების წარმოშობის მიზეზებისა და მკურნალობის შესახებ. ჩვენ ასევე დავცვით კითხვა გასტრიტთან დაკავშირებით, ასევე ვისაუბრეთ გასტროსკოპიაზე, მუცლის ღრუს ეკოსკოპიურ კვლევაზე და ახლა უნდა გადავინაცვლოთ კიდევ ერთ პრობლემაზე, რომელზეც ძალიან ხშირად საუბრობენ ხოლმე ადამიანები, ოღონდ რატომღაც ვფიქრობთ, რომ ზედაპირულად, იმიტომ რომ თითქმის ყველა ადამიანს, ბატონო გიორგი, ვისაც აწუხებს და უშუალოდ გულისრევის შეგრძნება ან გარკვეული დისკომფორტი მუცლის ღრუში, ამბობს, რომ სავარაუდოდ მაქვს ნაღლის ბუშტის ანთება. რა მდგომარეობაა ეს საერთოდ და შეიძლება თუ არა მიდიახ. აი ქართველებს ძალიან გვიყვარს ნაღლის ბუშტის ანთება და მისი ესეთი ხალხური მედიცინის მეთოდები. ნაღლის ბუშტია ხოლმე დამნაშავე ყველაფერში, ხანდახან ისეთ არანაღლის ბუშტურ სიმპტომებშიც კი, როგორც არის ხველა, ბეჭებშუა ტკივილი და ასე შემდეგ, ხერხემლის არის ტკივილი და ასე შემდეგ. ნაღლის ბუშტს მითები მიეწერება, თუ რამე მუცლის ღრუში ან მუცლის ღრუს გარეთ ან თუნდაც გულმკერდის ღრუში ტკივილია, პირველი რიგში ნაღლის ბუშტია ხოლმე ეჭვი, რა თქმა უნდა ეს არ არის სწორი. ნაღლის ბუშტის ანთება რეალურად ქოლეცისტიტი, კენჭოვანი თუ არაკენჭოვანი ქოლეცისტიტი ასეთი ხშირი დაავადება არ არის. მინდა გითხრათ, რომ ის ქოლეცისტიტიც არ არის, ქოლეცისტიტი, როცა ულტრაბგერითი კვლევით ნაღლის ბუშტის კედლის გასქელება აღინიშნება ხოლმე. რა თქმა უნდა, ის ყურადღება მისაქცევია, მაგრამ აქ ყოველთვის კლინიკურ სიმპტომებს უნდა დავაკვირდეთ. ნაღლის ბუშტის კედლის ყველა გასქელება ქოლეცისტიტს არ ნიშნავს, ანთებას არ ნიშნავს, ნაღლის ბუშტის ანთებას თავის მკაფიო კლინიკური ნიშნები და რაც თავარია ლაბორატორიული მაჩვენებლები გააჩნია. მწვავე ქოლეცისტიტი ნამდვილად მწვავე დაავადება, ნამდვილად მწვავე ტკივილით მიმდინარე მას ახასიათებს ყველა ის სიმპტომი, რაც მუცლის ღრუს მწვავე პათოლოგიებს, გულისრევა, პირღებინება, ტემპერატურის მატება, ტკივილი, პირღებინება შეიძლება შეუჩერებელიც კი იყოს და მაღალი ტემპერატურაც შეიძლება განვითარდეს. ასეთ შემთხვევაში ფაქტიურად დიფერენცირების გატარება ქოლეცისტიტსა და პანკრეატიტს შორის, ანუ კუჭუკანა ჯირკვლის ანთებას შორის საკმაოდ ძნელია ხოლმე და ამას სჭირდება კარგი სერიოზული გამოკვლევა, ასე რომ მხოლოდ კლინიკური ნიშნების მიხედვით, მხოლოდ ობიექტური გასინჯვით, ფიზიკალური გასინჯვით, მოსმენით, პალპაციით და ასე შემდეგ, ეგ დაავადებები ერთმანეთისგან არ განირჩევა. მართალი გითხრათ, მკურნალობის თვალსაზრისითაც ხანდახან არ განირჩევა, იმიტომ რომ დაახლოებით ერთნაირი მკურნალობა სჭირდება. ასე რომ
ნებისმიერი გულისრევის შეგრძნება, ნებისმიერი გულძმარვა, ბოყინი, სიმძიმე ზედა ეპიგასტრინომში კუჭის არეში კვების შემდეგ ეს არ არის ნაღლის ბუშტის სიმპტომატიკა, თუმცა შესაძლებელია ნაღლის ბუშტის ცუდვა კუშამ, დაგვიანებულმა გადმოსროლამ ნაღლისამ ეს გამოიწვიოს. აქ ნამდვილად საჭიროა პროფესიონალის ჩარევა და კარგად გამიჯნა ერთმანეთისგან ამ მდგომარეობების. ბატონო გიორგი, მეტეორიზმზე უნდა შეგეკითხოთ, როგორც ერთ ყველაზე შემაწუხებელ მდგომარეობაზე, რომელიც ახასიათებს ადამიანთა ძალიან დიდ ნაწილს, თუმცა არიან ადამიანები, ვისაც ცხოვრებაში ეს არასოდეს არ აწუხებთ, მაგრამ იცით რა მინდა გკითხოთ, ზოგადად რა არის ხოლმე ფაქტორი მეტეორიზმის გამომწვევის, რომ მთელი ცხოვრება მიდის და ახლავს ადამიანს, შეიძლება იყოს თქვა პერიოდები, როდესაც ის ამას არ გრძნობს, მაგრამ არის პერიოდები, როდესაც ამან იცის სერიოზული გამწვავება. რა ფაქტორებს შეიძლება ეს დაუკავშიროთ? ეს არის გენეტიკური ფაქტორი, თუ არასწორი ცხოვრების წესი, ცუდი კვება, ვთქვათ და ასე შემდეგ. კი ბატონო, მოგახსენებთ, შევეცდები, მოგახსენოთ ეს იმდენად გავრცელებული სიმპტომია, რომ რა გითხრათ, ყოველი მეორე შეიძლება კიდევ უფრო ხშირად ადამიანი უჩივის მუცლის შებერილობას. ეს მუცლის შებერილობა ხან არის ობიექტური, ხან არის სუბიექტური, იმიტომ რომ რეალურად ნაწლავებში აირების დაგროვება შეიძლება ყოველთვის არ იყოს და ადამიანი ნაწლავის ფიზიოლოგიურ გაჭიმვას მეტეორიზმად აღიქვამდეს, მაგრამ ასეთი პაციენტები ბევრი არ არის მეტეორიზმის შემთხვევაში რეალური მეტეორიზმია და რაც შეეხება გენეტიკურ ფაქტორებს, ეს იშვიათი შემთხვევაა გენეტიკური, როცა ჩვენ გვაქვს რაღაც ფერმენტების თანდაყოლილი ნაკლოვანება. ეს ფერმენტები უმეტესწილად არის ორმოლეკულიანი ნახშირწყლების დამშლელი ფერმენტები და თუ ეს გენეტიკურად თავდაპირველადვე უკვე ნაკლები გვაქვს, როგორც არის ყველაზე გავრცელებული რძის შაქრის აუტანლობა, მაშინ მთელი ცხოვრება რძის პროდუქტებზე იქნება. მეტეორიზმი შეიძლება ფაღარათიც და მთელი რიგი სიმპტომები, რომლებისგანაც თავის დაღწევა მხოლოდ ამ პროდუქტების არ მიღებით იქნება შესაძლებელი და არანაირი მკურნალობა ამას არ შველის. ეს რაც შეეხება გენეტიკურ ვარიანტს. შემდეგ ცხოვრების განმავლობაში ადამიანები იძენენ ამ ნაკლოვანებას, ანუ ჩვენ წვრილ ნაწლავში ეს დისაქარიდაზები, ანუ ამ ნახშირწყლების დამშლელი ფერმენტები გვაქვს არა სასრული რაოდენობით, უფრო სწორად მათი განახლების და წარმოშობის სიჩქარე სხვადასხვა ადამიანში, მათზე უამრავი რამ ახდენს გავლენას. მედიკამენტები ეს რო გვიყვარს ხოლმე ჩვენ რო ანტიბიოტიკების შემდეგ დიარე ანუ ფაღარათი დაემართა ადამიანს, ეს უმეტეს შემთხვევაში მარტო ნაწლავის ფლორის ანუ ბაქტერიების შემცირებით არ არის. ანტიბიოტიკი პირველი რასაც აზიანებს თუ უნდა დააზიანოს, აზიანებს ხოლმე წვრილ ნაწლავში ამ ფერმენტების რაოდენობას და მე იმას გარკვეული კონკრეტული დრო სჭირდება აღდგენისთვის. ამიტომ ამ პერიოდში იქნება მეტეორიზმი. თუ ასეთი რამ განვითარდა, მაშინ ამას მოყვება ამ შაქრების აუტანლობა. ეს შაქრების სავსებით ძალიან გავრცელებული საკვები პროდუქტებია ბოსტნეულში, ხილში, ტკბილობობაში ყოველთვის არის ამ პროდუქტებისგან ჩვენ თავს ვერ შევიკავებთ, რანაირ დიეტაც არ უნდა დავიცვათ, ამიტომ მეტეორიზმი საკმაოდ ხშირია. და ამას მოყვება მე ნაწლავებში ბაქტერიების გამრავლება, ეს არის განსაკუთრებით მსხვილი ნაწლავის ზედა ნაწილში და წვრილი ნაწლავის ქვედა ნაწილში, ამას მეორე სინდრომი ქვია, ანუ ნაწლავებში ბაქტერიების გამრავლების სინდრომი. ეს ბაქტერიები ამ ნახშირწყლებს საკვებად იყენებს და გაზებად გარდაქმნის და მიიღება ის ჩაკეტილი წრე, რომისგანაც გამოსვლა საკმაოდ ძნელია და ჩვენ ყოველთვის ვეძებთ ხოლმე უბრალოდ პაციენტები ეძებენ, გონიათ რომ ეს არის ნაღლის ბუშტის დაავადება, კუჭის, ნაწლავის ანთებითი დაავადება, პანკრეასის დაავადება. რა თქმა უნდა, ეს დაავადებები მეტეორიზმს იწვევს, მაგრამ ამათი წილი მეტეორიზმში იმდენი არ არის, რამდენიც აი წეგან რაც მოგახსენეთ იმ ფაქტორების და იმ ფაქტორებისგან თავისადირებდება საკმაოდ ძნელია, იმიტომ რომ იქ ძალიან გავრცელებულია ეს საკვები, რომლებიც მეტეორიზმს იწვევს, ასე რომ ამას დაკვირვება ჭირდება. ბატონო გიორგი, იცით რა მინდა გკითხოთ, აი უსიამოვნო შეგრძნება, ტკივილი და დისკომფორტი მუცლის ღრუში. ეს არის შეგრძნება, რომელიც ცხოვრებაში ერთხელ მაინც შეაწუხებს ყველა ადამიანს, გამორიცხულია, ვთქვათ, როგორი ჯანმრთელიც არ უნდა იყოს ის, მაგრამ ძირითად შემთხვევებში, როცა ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ ადამიანები ძალიან არასწორი რეჟიმით ცხოვრობთ ბოლო პერიოდში და სტრესი ჩვენი ცხოვრების თანხმლებია მუდმივად, ეს ის პრობლემაა, რომელსაც პრაქტიკულად ხვდებით ძალიან ხშირად. და რა არის ჩვენთვის ძალიან რთული? გავარჩიოთ რა გვტკივა, აი ნაღლის ბურჯზე ვსაუბრობდით და ადამიანებსო უყვართო დაბრალება ყველაფრის ნაღლის, მაგრამ რეალურად მართლაც იმდენი ორგანოა და მართლაც იმდენად რთულია მივხვდეთ რასთან გვაქვს საქმე და რა გვტკივა, რომ პაციენტი კი არა ექიმი ვერ ერევა ხოლმე ამას. ამიტომაც თქვენ როგორც ერთ-ერთ ყველაზე კვალიფიციურ ექიმს, რომელთანაც მე მქონია შეხება, მინდა გკითხოთ, შეიძლება კი გავარჩიოთ რა გვტკივა? ძალიან კარგი კითხვა. ამ კითხვაზე 20 წლის წინ ძალიან თამამ პასუხს გეტყოდით, 25 წლის წინ კიდევ უფრო მეც ჩემი კარიერის დასაწყისში, მაშინ იმდენად, ხოჭით ახალგაზრდა ექიმის თვისება, იმდენად დამოკიდებულია ამ წიგზე, სიმპტომებზე და მკაფიო კლინიკურ ნიშნებზე, რომ გონია ექიმს, რომ ამებს თუ გაითვალისწინებს, დიაგნოზამდე ზუსტად მივა. აღმოჩნდა, რომ ეს ასე არ არის.
ესენი ერთმანეთს გავს ყველა ეს დაავადება, სხვათა შორის გულის შეტევაც კი ძალიან შეიძლება გავდეს ამ დაავადებებს, ასე რომ ამათი გარჩევისთვის არა მარტო ექიმის ხელოვნებაა და სრულყოფილი ფიზიკალური გასინჯვა, გამოკითხვა, ანამნეზი და ასე შემდეგ, არამედ ლაბორატორიული და ინსტრუმენტული გამოკვლევების მოშველიებაც კი არის საჭირო. ასე რომ გართულდა ამ დაავადებების დიაგნოსტიკა ერთმანეთისგან გამიჯვნა და რაც უფრო გამოცდილია ექიმი, მით უფრო უჭირს თამამად თავიდანვე თქმა, ეს იქნება ეს პათოლოგია თუ იქნება მეორე პათოლოგია. ამიტომ არ გაუკვირდეს პაციენტს, როცა ექიმი შეიძლება დაფიქრდეს, ბევრი გამოკვლევა ჩაატაროს და მაშინ როცა შეიძლება მეორე ექიმას შემთხვევით რაღაც მარტივად გადაწყვეტოს ეს ამბავი და მართალი აღმოჩნდეს. ეს ხანდახან გამართლების სფეროში გადადის ხოლმე, ასე რომ მაინც ურჩევ კოლეგებსაც და პაციენტებსაც ასეთი მწვავე სიტუაციების დროს მოთმინებით აღიჭურონ და ყველა ის ძირითადი გამოკვლევა ჩაატარო, რაც ამ კარდინალურ პათოლოგიებს ერთმანეთისგან განარჩევს. მესმის, ანუ სიმპტომების დონეზე ამის გარკვევა განსაკუთრებით ვთქვათ პაციენტისთვის რთულია, რომ აფერი ვთქვათ, რა თქმა უნდა, შეიძლება გამოცდილმა ექიმმა ძალიან მარტივად თუ არა ყოველ შემთხვევაში გამიჯნოს, რასთან გვაქვს საქმე, მაგრამ თქვენ თქვით, რომ ვთქვათ მნიშვნელოვანია ჩვენ 100%-ით ვიყოთ დარწმუნებული რას ვამბობთ. სუბიექტური აზრის წილი ძალიან დიდია ხოლმე და კოლეგებსაც ურჩევ და ჩემ თავსაც ურჩევ ძალიან ობიექტურები ვიყოთ, აი სუბიექტური მიკერძოებული მიდრეკილება ამ შემთხვევაში ბევრ შემთხვევაში დიდი შეცდომის წინაპირობაა ხოლმე. ჩვენ მაინც უნდა ჩავატაროთ ის აუცილებელი რუტინული გამოკვლევები. ბატონო გიორგი, გული ახსენეთ და გული თქვენი პროფილი ასევე. კუჭის და გულის ტკივილი. აი ამ ორ ვთქვათ ტკივილს ძალიან ხშირად უკავშირებენ ერთმანეთს და მაშინ როცა ადამიანს აქვს ტკივილი კუჭის არეში, ამ ძალიან რთულია ვთქვათ განსაკუთრებით ეს ტკივილი იწყება მწვავედ და იქამდე სანამ პირველი სამიცოდ დახმარება მოვა ჩვენამდე, აი ძალიან რთულია ხოლმე გარჩევა გულია თუ კუჭია. რეალურად აი თუნდაც პირველადი დახმარების გაწევის ამბავში შეიძლება თუ არა რამე სიმპტომით გამოვარჩიოთ, ანუ რაიმე მდგომარეობით რასთან გვაქვს საქმე. კი ბატონო, მაინც შევეცდები გიპასუხოთ კუჭის მწვავე ტკივილი. მაინც უფრო იშვიათი მდგომარეობა და ერთი კარდინალური განსხვავება. გულის იშემიურ ტკივილს და კუჭის დაუშვათ ან ნაღლის ბუშტის ან პანკრეასის მწვავე ტკივილს მაინც ხანგრძლივობა განასხვავებს ერთმანეთისგან. ტრადიციულად მაინც ასე რჩება სტენოკარდია, ანუ გულის იშემიური ტკივილი, მაინც არის უფრო ხანმოკლე, უმეტეს შემთხვევაში ფიზიკურ დატვირთვაზე დამოკიდებული, ხანდახან ემოციაზე, თუმცა მოსვენებელ მდგომარეობაშიც შეიძლება განვითარდეს და საჭმელმოვლებელი ტრაქტის დაავადების ზედა სართულის მწვავე დაავადებების ტკივილი მაინც ასოცირებულია კვებასთან, თუმცა კვების გარეშედაც შეიძლება იყოს და ეს ტკივილი ამ ორგანოების ტკივილი გაცილებით ხანგრძლივია და მაინც თან ახლავს ხოლმე რაღაც განმასხვავებელი ნიშნები. გულის რევის შეგრძნება, პირღებინება, შეიძლება ტემპერატურის მომატება და მაინც კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ხანგრძლივობა. ეს ტკივილი გაცილებით ხანგრძლივია, რომ აღარაფერი ვთქვათ ლოკალიზაციაზე. მაინც უმეტეს შემთხვევაში საწმელმოვლებელი ტრაქტის ზედა სართულის და მწვავე დაავადებების ტკივილი უფრო მეტად შემოსაზღვრულია მუცლიზრუთ, ყრუთი გულის დაავადების მწვავე დაავადების ტკივილი მაინც გულმკერდში ვითარდება. ეხლა ერთი მარტივი გამოკვლევა ხო, ელექტროკარდიოგრამა, რომელზეც წლების წინ ყველაფერი იყო დამოკიდებული, ანუ კარდიოგრამაზე თუ არ იყო რამე დაზიანება, მაშინ თამამად ვამბობდით ხოლმე, მე მოესწარე ამ დროს მე რომ ინსტიტუტს ვამთავრებდი, ეს იყო მთავარი გამოკვლევის მეთოდი, აი კარდიოგრამაზე არ იყო არაფერი, ესე იგი გული არ არის. სამწუხაროდ ესეც ასე არ აღმოჩნდა, კარდიოგრამა შეიძლება იყოს სრულიად შეუცვლელი და მაინც იყოს გულის იშემური დაავადება. ამიტომ ნებისმიერი მწვავე ტკივილი ექიმს ავალდებულებს, მით უმეტეს სასწრაფო დახმარების ექიმს ავალდებულებს და ჩვენი ექიმები ამას აკეთებენ ყოველთვის, რომ ნებისმიერი ასეთი მწვავე ტკივილის შემთხვევაში აუცილებელია ჰოსპიტალიზაცია. მწვავე ტკივის მაინც სჭირდება ჰოსპიტალიზაცია. თუმცა შეიძლება ექიმა დასაწყისშივე გაარჩიოს ერთმანეთისგან, მაგრამ არა აქვს ამას მნიშვნელობა, ეს გულის მწვავე ტკივილი იქნება თუ კუჭის თუ პანკრეასის თუ ნაღლის ბუშტის, ასეთი პაციენტი რამდენიმე საათით მაინც უნდა იყოს კლინიკაში.
ბატონო გიორგი, ჩვენ საკვებზე არ გვისაუბრია, ახლა მინდა ეს კითხვა დაგისვათ, მაგრამ თქვენ რაღაც მომენტში ახსენეთ, თქვათ, როდესაც თქვენ მეტეორიზმზე საუბრობდით, რაღაც ნაწილში პროდუქტები, რომელმაც შეიძლება ეს გამოიწვიოსო, მათ შორის საუბრობდით, მაგალითად, იმ თავითო, როდესაც ადამიანს აქვს ძროხის რძის ცილაზე აუტანლობა, მაგრამ ახლა ცხადია, ყველა ადამიანს აქვს ინდივიდუალური მიდგომა, მათ შორის საკვებთან მიმართებაში, ვიღაცას რაღაც წყენს, ვიღაცას არა, მაგრამ ხომ არსებობს რაღაცი ზოგადი წარმოდგენა საკვებთან მიმართებაში და ის საკვები, რომელიც კატეგორიულად და ზუსტად ვიცით, რომ ძალიან ვნებს კუჭ-ნაწლავის სისტემას და პრაქტიკულად ძალიან ჯანმრთელი ადამიანებისთვისაც კი არ არის რეკომენდებული. კი, როგორ არა, არსებობს ამისანა საკვები და თუ მთლად ორად დავყოფთ საკვებს თავისი მომზადების ტექნიკის მიხედვით, ყოველთვის გაცილებით ნაკლებად მაწყინარია მოხარშული საკვები. ანუ ხარშვა საკვების გაცილებით ფიზიოლოგიურია წყალში, ცხელ წყალში მომზადება ვიდრე შეწვა. შეწვასაც გააჩნია მას თავის ტექნიკა აქვს, მაგრამ მაინც შემწვარი საკვები არ არის ისეთი კარგად თერმულად დამუშავებული, როგორც მოხარშული. ასე რომ ნებისმიერი საკვები, მოხარშული, ნებისმიერი ტიპის საკვები, დავუშვათ ერთი და იგივე საკვები, მოხარშული და შემწვარი, მოხარშული გაცილებით ნაკლებად მაწყინარია, ვიდრე შემწვარი. ნუ ეს რაღაც ოქროს წესი არსებობს. ეხლა რაც შეეხება ზოგადად მძიმედ მოსანელებელ საკვებს. სანელებლებით ძალიან შეზავებული საკვები არ არის მარტო ცხარე სანელებლებზე საუბარი, სანელებლები ათასნაირია, მაინც რაღაცა ტიპის დისკომფორტს იწვევს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გემრიელია, ის რაღაც ტიპის დისკომფორტს იწვევს. მეორე, დიდი რაოდენობის ცხიმის შემცველი საკვები კუჭ-ნაწლავის ტრაქტის არც ერთ დაავადებას არ უხდება, ასე რომ ცხიმის გადამუშავება საკმაოდ ძნელია. თუ პაციენტს აქვს, წეგანლითაც დავიწყეთ საუბარი, ნახშირწყლების შეძენილი დიეტური აუტანლობა, მაშინ პაციენტთა გასაოცრად და მოლოდინის საწინააღმდეგოდ ასეთ ხალხს ეგრეთ წოდებული ჯანმრთელი კვება, რომელსაც შევეჩვიეთ, რომ ეს არის ბოსტნეული და ხილი და ასე შემდეგ, ასეთმა საკვებმა შეიძლება უფრო აწყინოს, ვიდრე მოხარშულმა ხორცმა. ამიტომ ყველა შემთხვევაში დაკვირვება ჭირდება საკუთარ თავს. გარდა ამისა, ალკოჰოლი რაოდენობას გააჩნია. ალკოჰოლი და განსაკუთრებით მაღალი ალკოჰოლის შემცველი სპირტიანი სასმელები ცალსახად არა კეთილად და არა კარგად მოქმედებს საჭიროებების სისტემაზე. იმ შემთხვევაში კი, როგორც წეგან თქვით, ბაქტერიების გამრავლების სინდრომისა და ნახშირწყლების შეძენილი დიეტური აუტანლობის შემთხვევაში, ასეთ ადამიანებზე ღვინოც ცუდად მოქმედებს, გაცილებით მეტი დისკომფორტი აქვს ღვინის მიღების შემთხვევაში, ვიდრე დავუშვათ მაღალი ალკოჰოლის შემცველი სასმელის მიღების შემთხვევაში. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, შესაძლებელი იგივე ტიპის ადამიანებს ბოლომდე ფერმენტაცია მიყვანილმა ყველმა არ აწყინოს და აწყინოს ჩვენებურმა, ჩვენ რო გვიყვარს რძერო გასდის ყველს, სულგურმა და ჭყინტმა ყველმა. ასე რომ ეს ადამიანზეა დამოკიდებული, მაგრამ წეგანლითაც დავიწყეთ კითხვა, არსებობს ისეთი საკვები, რომელიც ყველასთვის თუნდაც მცირე რაოდენობით დისკომფორტის გაუმწვევია, შეიძლება ჯანმრთელ ადამიანს, რომელსაც არ აწუხებს საჭიროებების სისტემის დაავადებები, რაღაც დონეზე გამძლეობა ქონდეს ამ საკვებების მიმართ, მაგრამ რაღაც დროის მერე ეს საკვები მაინც რაღაც ზიანს გამოიწვევს. ასეთია ალკოჰოლი, ასეთია დიდი რაოდენობით შემწვარი ცხიმი, ასეთია სანელებლებით ძალიან შეზავებული საკვები და სხვათა შორის ასეთია ეგრეთ წოდებული კონსერვში არ გულისხმობ ეს თევზის კლასიკურ კონსერვს, ანუ დაკონსერვებულ კონსერვანტებით ძალიან გაჯერებული, თქვათ, ძველი საკვები, რომლებიც შენახულია დიდი ხნის განმავლობაში და მე უნდა საკვებად ვიყენებთ, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ამას ვერ ავერიდებით. ეხლა ისეთ მდგომარეობებში, როცა არის სპეციფიკური დაავადება, გლუტენის აუტანლობა, მაგალითად გლუტენგზნობიერი ცელიაკია, რა თქმა უნდა, ასეთ ხალხს გლუტენის შემცველი ნებისმიერი პროდუქტი წყენს და ისეთი ფართოდ და საყოველთაოდ გავრცელებული საკვები პროდუქტი, როგორც არის პური, მათთვის ფაქტურად ტოქსიურია. ასე რომ დიაგნოზი გააჩნია. ბატონო გიორგი, საკვებზე საუბრობდით და მცირე გადახვევის სახით თუ შეიძლება, იმიტომ რომ ეს სოციალური ქსელის მთავარი თემა ახლა ამ წუთებში, ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სურსათის სააგენტომ კონკრეტული ფირმის შეგვიძლია უკვე დავასახელოთ ბიუბიუს წარმოების ქათმის ხორცში აღმოაჩინა სალმონელა. ძალიან ბევრი კითხვა მოდის ამ თემაზე. საშიშია თუ არა ადამიანებს აქვთ შეკითხვა, ვთქვათ, რამდენად საშიშია, მით უმეტეს თუ ვთქვათ, მათ შეძენილი და მირთმეული აქვთ ეს პროდუქტი. სალმონელა არის ჩვეულებრივი ნაწლავური ინფექციის გამოწვევი ბაქტერია, რომელიც
საკვებში არსებობის შემთხვევაში ვერ ვიტყვი, რომ ყველა შემთხვევაში დაავადებას იწვევს. შეიძლება აღმოაჩინო პროდუქტში სალმონელა, მაგრამ თუ თერმულად კარგად არის მომზადებული შემდეგ საკვები, სალმონელამ არ გამოიწვიოს დაავადება. ანუ ყველა შემთხვევაში თერმულად კარგად მომზადებული უნდა იყოს საკვები. თუ განვითარდა სალმონელოზი, თავისი მწვავე, მკაფიო კლინიკური ნიშნები გააჩნია, გულისრევა, პირღებიანება, ტემპერატურა, ფაღარათი, ის კლასიკური ვარიანტი, როცა არის მწვანე შეფერილობის ფაღარათი სალმონელასთვის საკმაოდ დამახასიათებელია, მაგრამ მიუხედავად ბევრი გართულებისა, შორსასო სალმონელაზე მაქვს ლაპარაკი, მიოკარდიუმზე, ანუ გულის კუნთზე შეიძლება იმოქმედოს ზოგადად კუნთებზე, ძვლებზე და ასე შემდეგ, ასეთი სალმონელოზი პრაქტიკულად აღარ გვხვდება, იმიტომ რომ ჩემი კოლეგების მეცადინეობით და ყურადღებით ასეთი ინფექციური დაავადება მალევე ამოიცნობა. შეიძლება ვერც დავარქვათ, რომ სალმონელოზია, მაგრამ ხვდებით, რომ ეს არის მწვავე ინფექციური პათოლოგია და იმდენად გავრცელებული იმდენად მგრძნობელობაა გავრცელებული ანტიბიოტიკების მიმართ, რომ რამდენიმე ჯგუფი ანტიბიოტიკებს, რომელსაც ვიწყებთ მკურნალობას და სალმონელოზის სიმპტომები მალევე მთავრდება, ასე რომ დიდ საშიშროებას ეს აღარ წარმოადგენს. მით უმეტეს, როგორც ახლა ამ წუთას ავრცელებს სურსათის ეროვნული სააგენტო ინფორმაციას, ბაზრიდან უკვე ამოღებულია პროდუქცია და შემდგომი მოკლებისთვის უკვე რეაგირებისთვის შესაძლოა და შესაბამის სტრუქტურების რეაგირება. ყოველ შემთხვევაში საპანიკო არაფერი, აი ძირითადად ამ თემაზე. არა, ეს არ არის სასიკვდილო დაავადება. დიახ, კეთილი. და ბოლოს უკვე გადაცემის ბოლოს ბატონო გიორგი, მინდა გკითხოთ რეკომენდაციებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს მაშინ, როცა ამ რეკომენდაციებს თქვენ გვაძლევთ ჩვენ, რა არის წინაპირობა, რა არის გარანტიას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ამის გარანტია არ არსებობს, მაგრამ ერთგვარი პრევენციის ფორმა და საშუალება იმისთვის, რომ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში, ჩვენს ხელთმოცემული შესაძლებლობის ფარგლებში ავირიდოთ თავიდან ის დაავადებები, რომელსაც აქვს ხოლმე ძალიან რთული და შესაძლო გართულებები. ეს არის ცხოვრების წესი, ეს არის კვება, რა არის ეს? რა თქმა უნდა, ცხოვრების წესი და კვება ძირითადი. დავიწყოთ მარტივი რამით, ესე იგი გავრცელებული შეხედულებების თანახმად სტრესი, უძილობა, თამბაქოს მოხმარება და ასე შემდეგ თითქოს ძალიან აზიანებს გულსიზავთა სისტემას, სასუნთქ სისტემას. აღმოჩნდა, რომ არანაკლებ აზიანებს საჭესმომლელობის სისტემას. ასე რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ დასვენების და მუშაობის რეჟიმის განაწილება. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ძილის განაწილება, ანუ უნდა ადამიანს ეძინოს 7-8 საათის განმავლობაში ღამით. ანუ არ არის ეს აუცილებელი იმისთვის, რომ გულმა იმუშაოს და საწუხო სისტემამ, კარგად და ნერვულმა სისტემამ, საჭესმომლელობა სისტემამაც რომ კარგად იმუშაოს, ადამიანს აუცილებლად ჭირდება სრულფასოვანი ღამის ძილი. რაც შეეხება საკვებს, რომ დავანებოთ საკვების ხასიათს, საკვების სახეობას თავი ან მომზადების წესს, რაოდენობა. ჩვენ ყველა ვამტკიცებთ, რომ ვიკვებებით და ცოტას ვჭამთ და ერთმანეთს უმტკიცებთ, რომ აი ცოტა მივირთვი და ამან მაინც მაწყინა, ეს არ არის სწორი. ჩვენ მაინც გაცილებით იმაზე მეტ საკვებს მოვიხართ, ვიდრე საჭიროა. ის ეგრეთ წოდებული მაწყინარი საკვებიც კი მცირე რაოდენობით უფრო ნაკლებ დაავადებას იწვევს, ვიდრე დიდი რაოდენობით. ქართველებმა ამ საქმეში მაინც და მაინც ზომაწონა არ ვიცით, ჩვენ რომ ძალიან მოგვაქვს თავი ჩვენი სუფრით, მართალი გითხრათ, ჯანმრთელობისთვის ძალიან დამაზიანებელია ასეთი კვება, მით უმეტეს სუფრა, სადაც თავიდანვე სადღაც 7-ნაირი, 8-ნაირი, 10-ნაირი საკვები შემოდის. ვერ გაართმევს თავს სუფრის წევრი. სულ თითო კოვზი გასინჯოს და თითო ძალიან მცირე ულოფა იმ მრავალფეროვანი სუფრიდან, ის მაინც ვერ ადგება ჯანმრთელი სუფრიდან, მაინც ექნება დისკომფორტი. ამიტომ რაოდენობა გვინდა ცოტა. მერე ჩვენ მივეჩვიეთ, რომ ჭამა არის რაღაც ესეთი მარტივი ღონისძიება, რაღაც ესეთი საწვავის ჩასხმასავით. არა, ჭამას უნდა დაჯდომა, ნელა, დაღეჭვა და ჩვენი ეს მავნე ჩვევა, რომ ყოველ ლუკმას წყალს ვაყოლებთ, ან საჭმლის მერე ეგრევე წყალს ვაყოლებთ, საკმაოდ ცუდად მოქმედებს კუჭზე, კუჭის გაჭიმვაზე, კუჭის მოტორიკაზე და მერე მთელ მონელებაზე. ასე რომ ჭამა უნდა წესების დაცვის მიხედვით. ეხლა ერთი და იგივე დროს შეიძლება ვერ მოვახერხოთ ზუსტად კვება, მაგრამ მაინც და მაინც დიდად არ უნდა გადავაცილოთ. ის წესი, რომ აუცილებელია ხშირად და ცოტა პორციებით კვება, ეს მხოლოდ საჭესმომლელობითი ტრაქტის რაღაც დაავადების, ძირითადად კუჭის დაავადებებზე ვრცელდება. არის დაავადებები, რომლის დროსაც არ არის აუცილებელი ასე ხშირად კვება, შეიძლება დიდხნიანი შუალედების გავაკეთოთ, ოღონდ რასაც მივირთმევთ, კარგად დაღეჭილი და ყველა ჯერზე დიეტის
რეკომენდაციების მოთხოვნა ექიმისგან რომ აი კონკრეტულად რა მივიღო თლაც მართალიც არ არის ხოლმე. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება თვითონ პაციენტს და უნდა დააკვირდეს პაციენტი თავის ორგანოს არის საკვები, რომელიც ერთი და იგივე დაავადების შემთხვევაში ერთზე ცუდად მოქმედებს, მეორეზე არ მოქმედებს ცუდად, ასე რომ პაციენტმა თავისით უნდა გადაჭრას გამბავი და მიეხმაროს ექიმს. ამის მზაწესები მიუხედავად იმისა, რომ უამრავი რეკომენდაცია მაინც არ არსებობს. ყველა ადამიანი ინდივიდუალურია და ძირითადი წესების გარდა არსებობს გამონაკლისები, როცა პაციენტმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს ამ გამონაკლისებთან ცხოვრება. კეთილი. ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ასე საინტერესოდ ვრცლად და ამომწურავად მოგვიყევით ყველაფერი, რაც გვინდოდა გვცოდნოდა იმ დაავადებების შესახებ, რომელიც პრაქტიკულად ყოველ მეორე ნაბიჯზე გვხდება და ჩვენს ყველას გვაწუხებს, იმიტომ რომ ეს დაავადებები ძალიან გავრცელებულია. მადლობა და წარმატებას გისურვებთ. მადლობა თქვენს ასევე წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ. გემშვიდობით საუკეთესო სრულებით. თერაპევტი გიორგი გვილია გახდა ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. ხვალ გადაცემის სრულ ვერსიას, როგორც აუდიო, ასევე ვიდეო ფორმატში და ბეჭდური ვერსიის სახით მოისმენთ ან ნახავთ ან წაიკითხავთ ჩვენი ვებგვერდებისა და სოციალური ქსელის საშუალებით. მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობით. გრიპის აცრა იქნება მომდევნო გადაცემის მთავარი თემა, როგორც ამ სეზონის ყველაზე აქტუალური თემა.